ადამიანი და საზოგადოება, ადამიანი და სამშობლო, ადამიანის როლი სამშობლოში, ადამიანმა რა უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ შეიტანოს თავისი წვლილი სამშობლოს კეთილდღეობისათვის. ძალიან ხშირად ჩვენ ნაკლებ ყურადღებას ვაქცევთ ადამიანის როლს. ადამიანს ბევრი რამ შეუძლია. ამერიკელი პრეზიდენტი კენედი, თქვენ გახსოვთ, ამბობდა, თქვენ თავის ერს მიმართავდა, თქვენ იმას ნუფიქრობთ, ამერიკამ რა უნდა გააკეთოს თქვენთვის, ყოველმა ჩვენთაგანმა რა უნდა გააკეთოს ამერიკისათვის. ეს უნდა გვახსოვდეს, ყოველმა ჩვენთაგანმა რა უნდა გავაკეთოთ საქართველოს მშვიდობისა და კეთილდღეობისათვის, ერთსულოვნებისათვის, რა უნდა გავაკეთოთ სულიერი და მატერიალური წინსვლისათვის.